გველით კიდე თამაში გასაკვირი არაფერია, მაგრამ ახლან თავარია რა შეიძლება სწრაფად მოახერხოთ მეტოქე. მეტოქის კარის აღება. კოტო ოდიკაძე, საჯარი მუშია ოდიკაძე, ჩაწოდება კოშკაძე ვერ ახერხებს დარტყმას. ისე ოდიკაძე, დარტყმა და 1-0. 1-0. 1-0. ჩისკო. დინამოელებმა უკვე შეხვედრის მეშვიდე წუთზე მოახერხეს ანგარიშის გახსნა. ძალიან სწრაფი მრავალსულიანი გააზრებული ერიში. ჯერ ოშკაძემ ვერ მოახერხა დარტყმა, შემდეგ ოდიკაძის განმეორებითი პასი ჩისკოს მისამართით და დიდო სტატური დარტყმა ესპანელი რეგიორების პულად არო ვაქეთ ჩვენ. მოიპოვა 1-0 ხორვატიაში გამარჯობა, იოლი საქმე არ გახდა. ხსენებათ და სექტემბრის დასაწყისში ძალიან საინტერესო შეხვედრები გველის ესპანელებთან. თომაშ ოდიკაძის შესანიშნავი პასი და 2-0. ეს უკვე მეორე ესპანელი, ალბერტ იაგუე გახლავთ. 3-დან 2-მა ჩვენმა ესპანელმა ლეგიონერმა უკვე შეხვედრის დებიუტში გამოიჩინეს თავი. მეათე წუთზე იაგუე და დინამო 2-0 იგებს. დავით ოდიკაძის დიდებული გადაცემა არის აუცილებლად აღნიშნის პირში. ორივე შემთხვევაში ასისტენტობა ესპანელებს დავით ოდიკაძემ გაუწია. 2-0 დინამო უკვე ორი მატჩი შანსის დაწინაურდა. 3-2 ჩვენს სასარგებლოდ, ორივე გოლი ესპანელმა ლეგიონერებმა გაიტანეს. ჯერ ჩისკომ, ახლა კი იაგუე. გულერ თომაშვილი არის მასთან ახლოს თავისუფალი და თომაშვილმა მიიღო ბურთი. 2-0 მიმდინარეობს შეხვედრის 27 წუთი. შეგახსენებთ, რომ მეშვიდე წუთზე ჩისკომ, ხოლო მე-11 წუთზე იაგუემ მოახერხეს ლანელის კარის აღება. დინამ 2-0 იგებს ორი მატჩის ჩამშიკი ანგარიშის ამტორია. კოშკაძის მისამართი კეთება, გაცემა კარიცარიელია, დარტყმა კარში. 3-0 რობერტინიო გატანილი გოლის ავტორი. 3-0 დინამო დიდი ანგარიშით იგებს. განმეორებით ნახავთ ჩვენ ამ შეტევას. კოშკაძის მისამართით გაკეთდა პასი, ბოლომდე იბრძოლა დინამოელთა კაპიტანმა არმისა ლეკარეს ბურთის დაუფლების საშუალება. მორის კარი დატოვებული ჰქონდა. ეს ჩვენი ურას შენიშნა რობერტინიომ, ძალიან სწრაფი გადაწყვეტილება მიიღო და რაც თავარია ზუსტად შეასრულა ჩანაფიქრი და ანგარიში 3. ბატონი რომან ფიფია, რომელიც სხვა შორის უშინაც დაესწრო ჩვენი გუნდის წვნას აქ ეროვნულზე და ძალიან ხშირად იგი ესწრება, ინტერესდება, მუდმივად კონტაქტში იმყოფება კლუბის ხელმძღვანელებთან, წვრთნელებთან. აქ მეკარე ცდება ჩისკოს დარტყმა და 4-0 ჩისკოს დუბლი. დინამო 4-0 იგებს. ოჩარ ჩისკო, ოჩარ დინამო, მეოთხე გოლი უელსელთა კარში. ჩვენ განმეორებით ნახავთ ამ ეპიზოდს. მორიგი საგოლე ეპიზოდი და ამჯერად ჩისკომ ზუსტად ერთი ხარიხას მოხდენა ერთა შემდეგ ჩაეშვა უთმა გადაკვეთა უელსელთა კარის ხაზი. 4-0 დინამო სრული უპირატესობა. 2 მატჩის ჯამში დინამო უკვე 5-0. ჩააწვდიან და მოახერხებენ თუ არა საჯარიმო შეხვედრის ჩაწოდებას, ნახოთ. ჩააწოდეს ლორია ადგილზე და სწრაფად წამოიწყო მან თავისი გუნდის შეტევა. ოდიკაძე, კოშკაძე, მიიღო ბურთი ჩვენმა კაპიტანმა, მიიწევს წინ პასი კოტოზე. კოტო 1-1-ია მეკარესთან. დარტყმა 5-0. 3-ვე ესპანელმა ფეგმუთელმა გამოიჩინა თავი დღევანდელ შეხვედრაში. 5-0 ჩისკო ორჯერ, იაგუე, კოტო, რობერტინიო. 5-0 დინამოელთა სასარგებლოდ, სრული უპირატესობა. დინამო დამსახურებულად ანადგურებს მეტოქეს. განმეორებით ეს ეპიზოდი კოშკაძის ძალიან ზუსტი და დროული პასი ჩისკოს შეცნობო დარტყმა მეკარისაგან მარცხენა დაბალ კუთხეში და ანგარიში ხდება 5-0 დინამოს სასარგებლოდ. ასევე 3-ვე ესპანელმა
სამივე ახალწეულმა, სამივე დებიუტანტმა ჩვენი გუნდისა გამოიჩინა თავი. ჩისკოზე ჩვენ სრულ ინფორმაციას ვფლობდით, ეჭვი არ გვეპარებოდა მის სათამაშო კლასში და აგერ დღეს იაგუემ და კოტომაც გვაჩვენეს თუ რა შეუ